მიდიან წკენტაში რომ კარტი შეგეტენება კაც. კაი ბიჭარა, კაი, არ იყო ეს წკენტა გამოსული და ვიდო შემეტენა კაცა. დაარიგე რა. არიქო რა. თამაში არიცი. კაი რა. საით არის აღმოსავლეთი? ხო. ჯრაბაკის პასუხია და ტელეგრამი უხრინა. ჩემსოს არ ვაძინე. რა უკნა არ ვიცი. რა უნდა ქნა და? მე არ ხრინა და ჩემთან დააწვინე. ჩამოდი. აქ ნუდისტების ზონა სად არის? ნუდისტების? ნუდისტების ზონა აქ არის გოგო. უბრალოდ ჩვენ ხლა ახალი მოსულები ვართ. ხო. ექიმო, იცით რა არის? იმ დღეს რომ მეძინა, ჩემი შვილი მომეპარა და ჩუმად ლურსმანი ჩამარჭო თავში. აი? როგორ? ჩემი შვილი მომეპარა და ჩუმად ჩამარჭო ლურსმანი თავში. არა, კი არ მტკივა ექიმო. უბრალოდ ქუც ვერ ვიხურავ თავზე, ხელს მიშლის. და ხომ მომაძრობთ? კი ბატონო. აი გადაიხდით თანხას, მიხვალთ იქ საოპერაციოში და აუცილებლად ამოგაძრობენ. ხო. და რა დაჯდება ექიმო? 1000 ლარი. 1000 ლარი. 1000 ლარი. ძვირი ექიმო 1000 ლარი. ნუ იცით, რთული ოპერაცია იქნება, ჩასატარებელი მოგეხსენებათ. ანესთეზია უნდა, ჭრილობას დამუშავება უნდა, ხომ გესმით არა? კი ექიმო, მესმის, მაგრამ 1000 ლარი არ მაქვს და 100 ლარად ვერ გადამიყვნავთ. გამარჯობა გოგონი. ჩემთან დაწოლა გიყავთ. სუზრდელი ნახე რა. რას კადრულობთ? კიდე მე ვკადრულობ. აბა ჩემს საწყლზე რატომ მზიხარ? უკაცრავად. მიცვალებული ისეთი შეუხედავი იყო, ისეთი შეუხედავი, რომ გვერდით ავთახიდან მაგით ვტიროდა. ბიჭო, შავია და 8 ფეხი აქვს. რა არის? არ ვიცი რა არის რომ თუ არ იცი რამე საშინელება არ იყოს მოიშორე თავზე გაზეს.
მაგრა დავიღალე რა. საყვარელო. არ გინდა აქვე სამზარეულოში უფრო მაგრა დაგღალო, აუ შენ ოღონდ საჭმელი არ გაგაკეთებინოს კაცმა და მოდი აი ეს საგზური შეგირჩიეთ. საგზური არ მომწონს. რატო? არ მომწონს, იმიტომ რომ ზღვიდან არის სასტუმრო 1 კილომეტრში და არ მომწონს შორსა. აი ეხლავე აგიხსნით. ეხლა ხომ გლობალური დათბობაა. შესაბამისად, ჩრდილოეთ ყინულოვანი ოკეანე დნება. და ზღვის დონე მარტივობს. და თქვენ რომ ჩახვალთ, ზღვა სასტუმროსთან იქნება. მალე უნდა ჩახვიდეთ, რომ სასტუმრო ზღვაში არ დაგხვდეთ. მორჩა. კარგია. კარგია. თავის დაბანვა აქ გინდათ თუ სახლში წამყვეთ და იქ დაგვანოთ? გამარჯობათ. გამარჯობათ. ეს ძეხვი რა ღირს? აბა თქვი 2. 2? ხოდა ვერ 3 ლარის გულისთვის იკლავთ, მიდი, ამიტომ ერთი. ეხლა დაწყნარდი, ნუ რა დაგემართა. კარგი, გეხვეწები, ესე ნერვიულობ, არა უშავს. ადამიანი ხარ ეხლა, ყველა შეიძლება ეგეთი რაღაცა დაემართოს. ეხლა არ გამოგივიდა და სხვა დროს გამოგივა. ნუ ხო იცი, ეთქობა ისევ გადაღლილი იყავი სამსახურში, ხო იცი როგორ იღლები ხოლმე. კარგი. მე ჩემზე კი არ ნერვიულობ ხოლმე, ესე რომ მემართება. მე შენზე ნერვიულობ. კარგი, შენ ჩემზე ნუ ინერვიულებ ხოლმე. მე კაცო სამსახურში ბავშვთან ჭიდაობაზე შენ ნერვიულებ ბიჭო შენ სულსაც არ მიცემს ნისიად ბიჭო რომ მივა და ეტყვის პივა მინდაო მიხვდება ის და არ მიცი სურიას ბოში მოდის ეგა და მაგას ეკნება ბაბიროსის უთხარი მიზი მოდი აქ შენ მოგვაწევინე სიგარეტი ამეცი ჩამოყარე ერთი და მეორე ღერსაც ავიღებ ხანგერა ამისთვის მიხარ საქმეა ეს ცხოვრების დედავატირე სიგარეტის ფული რო არ გექნება კაც კაი კაცო ნუ ტირი ხარ კაცო გაჩერდია სიმდიდრეც არაა კაი ხო გაიგონია ისო დიდრებით ტირიანო მერე ბიჭო ბენვეში და მერსედესში ტირილი არ ჯობია სოფლის ბირჟაზე კანტორის წინ შენ გვერდით ტირილს მომეცია ჩემი ცოლი დაღლილი და გაბრაზებული მოვიდა სამსახურიდან. რა გჭირს? ჩემა უფროსმა მითხრა ცოლად უნდა მოგიყვანო. რა უცნაურად ხუმრობს ეგ კაცი რა. და იქნება არ ხუმრობს და სერიოზულად გეუბნება.
აშარში გარ თავი გაყოფილი რო იცო. რა? კოტე რო არის, ხო იცი კოტე? მესამეზე. როგორ არ ვიცი? გუშინ მაგის ცოლს დაუნახი ხარ ბორდელში. და მოდო მთელ კორპუსს. თავი არ გამოგეყოფა არსად. რამ სიგრძენა აქ მაგას კიდე. ბიჭო, რა მექნება? ოთახში რომ შევედი, უკვე გახდილი დამხვდა. თან ფული მქონდა გადახდილი. უკან ხო არ გამოვბრუნდება. აცელი. შემსვა მაინც მეზობელია. რა ვიცი, ასე. სულ მეჩვენება რომ ვიღაცა მომდევს და დიდი ხანია ეგ პრობლემა გაწუხებთ. დიახ, რაც ციხიდან გამოვიქეცი მას შემდეგ. აი, მიშველით ეკიმო, მე მგონი ვიღაცა მომდევს. ლარი უთხარი რა, ლარად დავდივარ ხარ. ლარი კი არა, აი ხა მისმინე რა მაგარი რაღაცა უთხრა, ვაფშე უნდა გავაკიშო რა. უყურე. ჯიგარო. ბაზრამდე 20 ლარად წავიღო, ა? ლარის დაამალდა და წავედი. რამდენად? არაფერი არ არის უხერხული, ამ ხელა ფულს ტყვილა არ ვიხთიმე. მოგძანდება. დიახ, გისმენთ? გოგონი ძალიან მაინტერესებს, აი ეს რა კერძია. აი ამას ვინ შეჭამს? იცით რა არის, თუ შეიძლება მენეჯერს დაუძახეთ. თქვენ გონიათ ის შეჭამს? რით გარდაიცვალა ცხონებული? სასმელით. ვერ სვავდა? არა, საერთოდ არ სვავდა სასოდარ. და თამადასთან მოვიდა რაღაც კონფლიქტი. რატო გაჩერდით? ჩემს ეშინია და იმიტომ. რისი? ადრე ტელევიზორში მოусმენია. ყოველი მეხუთე ჩინელიაო. იცი რა? რო ამბობენ ხოლმე მრავალფეროვანი სექსიო. ეგ რას ნიშნავს? მრავალფეროვანი სექსი არის აი შენს გარდა მე მაგალითად რომ მყავდეს ნინო, ცირა, ტანია, გალია, მიხვდი? კი, მივხვდი. ესე იგი მრავალფეროვანი სექსი ნიშნავს მე რო შენს გარდა მყავდეს მაგალითად ნიკუშა, სანდრო და ზუკა. ხო? ხალო. შენ ეხლა მრავალფეროვნებას ბოზობაში კი ნუაური. ესე იგი ვაზუსტებ. თუ დღეს მე სახლს დავაზღვევ თქვენთან და ხვალ დაიწება რამდენს მომცემე? თუ დღეს თქვენ სახლს დააზღვევთ და სახლი ხვალ დაიწება, 7 წელს მოგცემენ თაღლითობისთვის.
ასპირინი გააქვთ გოგონი. კი, როგორ არა? მოყრებში ვიყავი. კამპოტივით ღვინო დამალევინეს და მუცელში რომ არ ადუღდეს რა. კაბატონო, იცით საერთოდ რა ძეხს ყიდით? რა ძეხს ყიდით? იცით საერთოდ? რა ძეხს ყიდით? ვიყიდე გუშინ, სახლში მივიდანე. დანა დავადე თუ არა, სულ ჭიხვინით გაიქცა. ჩოჩი მო, რუჩო. ხედავ რა ორივეს. აბა. იცი რა გავიგე? ორ ქალთან ერთად. ანუ ორ პარტნიორთან ერთად სექსი გულსიზღსავთა დაავადებებისთვის ყოფილა მისწრება. ერთი უნდა ვცადორა. დამიჯერე არშველის. აი, ისევ არითმია მაქვს. საშემო თამიჩქარდა გული. გიო. ვა, მამუკ, როგორ ახლა? ავი, ბიჭო, იმდენი პრობლემები მაქვს, აი აღარ მეტევა და ფლეშკი დამოქვს რა. კაი, მიდი. ადა იქალო ჩაიცი მიდი. აუ, უკვე მივდივართ. არა კაცო, კი არ მივდივართ, მაგრამ ჩემი ძმაკაცები მოდიან და ასე ხوار დახვდები, კაცო. მიდი. დარიგე და მაგას მურჩებით გადავიდეთ გელინიზესთან საადრიო ბალია, კაი, თეორი ტოტი მოდეხოთ. დინარეზე არაყი და წავიდა. ოი, და გამარჯობა. გამარჯოს. როგორ ახარ? როგორ ვიქნები? დავიღუპე გონია ბიჭო. რატო და გუშინ საკათმეში მელია შემობარულა ბიჭო თურმე ჩემთან და მთელი ქათმები არ წაუყვანია. რას ლაპარაკო? რამდენი ქათა მიყავდა გიმან? 10. 10? რა იყო გიმან ჩანთით იყო მოსული? ამოდი ახლა შილო, კარგი რა. შენ რო კაც შეუჩი. კაცურა. ერთი ზაზუნა მომიც. და ერთი ხაფანი. თქვენ ჩაწერილები იყავით არა? დიახ. გაიხადეთ. გავიხადო ექიმო? პაციენტ თქვენ ხართ? დიახ. არა, თქვენ არ გაიხადოთ. ენა მაჩვენეთ. კაცო გამოვიყვანეთ ახლა. გავაშენ. შედი მერე და უთხარი, მიდი.
გაგატანთ. არ გაგვატან და ნუ გაგვატან. 40 წელს უკვე ხვალ.